დღე მეორე. აი ეს მაგიდა გვაქვს ზედა სართულზე ასაწყობი. ორიარუსიანი არის. აი მასპინძელი ვიღაც ცნობილი და ტიტულოვანი სპრინტერი აღმოჩნდა. ოკეი, აი ამ კუთხეში უნდა ავაწყოთ მაგიდა. ძალიან მძიმე და მოუხერხებელი ყუთებია და ამიტომაც მიწევს სათითაოდ ესე წვრილ-წვრილად ატანა. ოკეი, ავაწყობ ჯერ ამას და მერე მივხედავთ უკვე იმას. ოკეი, ვნახოთ აბა რა გამოვა. მშვენიერია რა გინდა. ესე იგი, დაახლოებით 5-6 საათი დამჭირდა ამის აწყობაში და რაღაც პონტში ვისიამოვნე კიდეც. ბავშვობაში ძალიან მიყვარდა ლეგოს კონსტრუქტორები და ეს ამერიკული სტანდარტების ავეჯი თითქმის ერთი ერთშია. ნელ-ნელა ინსტრუქციას თუ მიყვები, ყველაფერი ძალიან მარტივია სინამდვილეში. თქვენ რას ფიქრობთ? ამ მაგიდის აწყობაში გადამიხადეს 300 დოლარი, რაც დამეთანხმებით არ არის ცუდი. გამიზიარეთ თქვენი აზრი და თუ მოგწონთ ეს კონტენტი, აუცილებლად დააკომენტარეთ და გააზიარეთ ეს ვიდეო. მე კიდე ახალ-ახალი ვიდეოებით დაგიბრუნდებით.